ვისგინდა თუ წაიკითხოთ кейსი. ზოგადად кейსი არის, რომელიც წაიკითხოთ. შემდეგ გადაყურადღება სხვა რაღაცაზე და მე ვფიქრობ უფრო მოკლედ რო ჩამოყალიბდეთ. რა გვაქვს ტექსტი ასე? ქალაქში რო სტიკერებიც მიცე მან ესე და ესე აქ ტარდება ამ და ამ დროს პრეზენტაცია გავა რა გავა კანტის ფარგლებში გამართა ჯგუფებს შორის მორიგი შეხვედრა, სადაც თითოეულმა ჯგუფმა იმსჯელა თუ რა სახის სამოქალაქო აქტივობას ჩაატარებენ, ასევე სად გამართავენ პრეზენტაციებს. გადავწყვიტეთ თუ სად წარმოადგენთა როგორ პრეზენტაციას, სავარაუდოდ დიდი ალბათობით ეს იქნება სკოლებში, რადგან მოზარდებმა გაიგონ თუ რა ზეგუშავს ამის მანძილზე. დღეს ჯგუფებში მუშაობის დროს გადავწყვიტეთ, რომ გასულიყავით სკოლებში, აგვეხსნით მასწავლებლებისთვის, მასწავლებლებისათვის, ჩვენი პარალელკლასელებისათვის, პედაგოგებისათვის თუ რა სახის პროექტი არის, გავეხსნა დანაშაულის პრევენცია და ვისაუბრეთ იმაზე თუ სად და როგორ მოაწყობთ ფლეშმობს. თავარაც არის რაც გინდა ამ პრეზენტაციით თქვას, ეს არის ის რომ მოხდეს დანაშაულის პრევენცია არასდროს რომში და მეთმა ხალხმა გაიგოს პროექტის შესახებ.